Evrocaușirii spiruali gamochma ureba cartul iotnebis mchridan, Evropel elchebze tavdas chmisada și urat schopeli ganscha de bebișe saheb. Evrogaertia nebis poziția formula sagare ode usaptuibis politice saget hebși prespiker magaat sno Peter Stanos, rum hardegeras gamochatabs, sakartoloși Evrocaușirii selchis mimart daat schadebs rum Pavel Herchinskis ganscha de bebis, rum tanhvedrașia Evrocaușirii poziția stan. Formulam Peter Stanos, șekit hoda usua cartul iotnebis liderebis concretulat, aha kaladzis ganscha de baze romelmat, criticul განცხადებების გამო ევროკავშირის ელჩის ქვეყნიდან გაგდების შესაძლებლობა დაუშვა. Ეს რეაქცია მოჰყვა მართველი პარტიის საარჩევნო კამპანიის შეფასებას, რომელიც უკრაინის შეურაცხმყოფელ ბანერებს ასახავდა. ელჩმა ამ ბანერებს აღმაშფოთებელი სამარცხვინო და ამაზრზენი უწოდა. ლუკა ხაჩიძე მცვლად ევროკავშირის პასუხების შესახებ იცის უფრო მეტი. ახალომ ეს არის ბლოკის პირველი გამოხმაურება ოცნების გენერალური მდივნის მიერ ევროკავშირის ელჩის შეურაცხმყოფელ განცხადებაზე. თავად ფორმულირება კალაძის მხრიდან იყო გაპანგული ureba, rats oligarhis partiis mskavsi antievropuli gaertianebiskan principshi ar tsarmoadgenda raime gasakvirs. Tbilisis meri ase evrogaertianebis elch tavs daesxam kholod imitom rom Pavel Herchinskim saheli daarko otsnebis amoralur banerebs Ukrainis tragediis damtsinav da politikuri miznebisatvis gamoqenebis banerebs mashin diplomatma aghmashpotebeli samartskhvino da amazrzeni utsoda. Stored amis gamo daemukra otsnebis generaluri mdivani romelsats tsesit bevri ram akavshirebda Ucrainastan, elchis kveqnidan gadzevebit. Evrokavshiris prespikeri soled am tavdasxmis sapasukhod formulastan ganmartavs, rom Herchinski sargeblobs blokis ndobit da mkhardaqerit da soled gaertianebis pozitsieps ashkherebs. Evrokavshiris elchi Tbilisshi tsarmoadgens Evrokavshiris pozitsias da gadatsems Evrokavshiris molodinebs kartvel partnyorebs. Evrokavshirs elchis mimart aks sruli mkhardaqera da ndoba. Vimeorebt moçodebas sakartvelos politikuri liderebisadmi moeridon uxeshi ritorikis nebismier formasa da dezinformatsias. Imushaon konstruktsiulad kveqanashi polarizatsiis problemis mosagvareblad. Ძალიან მარტივი და წასით ყველასთვის ნაცნობი ინფორმაციის გამეორება, რომ ელჩის პოზიცია ნიშნავს დედაქალაქის პოზიციას. Ოცნებას მანამდე შეახსენა გერმანიის საგარეომაც, მაშინ პეტერ ფიშერი ოცნების თავდასხმის ობიექტიც ანტიდასალური პოლიტიკის კრიტიკის გამო გახდა. როგორია განწყობები გერმანიაში, ეს კიდევ ერთხელ ცნობილი გახდება ხვალ ბუნდესტაგში საქართველოს შესახებ დისკუსია გამართება, მიიღებენ რეზოლუციას. Evrokavshiris sakartvelos partneria da 30 წელია ძალიან კარგ პარტნიორობას უწევს. Germania Evrokavshiris წევრი ქვეყანაა. Ვართ ყველაზე მსხვილი წევრი და 30 წელია ჩვენც საქართველოს ძალიან კარგი პარტნიორები ვართ. ვისურვებდით რომ კვლავ ვიყოთ კარგი პარტნიორები, მაგრამ პარტნიორობას ორი მხარე აქვს. Გერმანიის ბუნდესტაგში პოლიტიკური ფრაქციების ფართო სეგმენტში სერიოზული შეშფოთება არსებობს რომ ეს 30 წლიანი პარტნიორობა, რასაც პოტენციურად მივყავართ ევროკავშირში წევრობასთან, რაშიც დაინტერესებული ვართ და რასაც კლავ თავაზობთ საქართველოს, მიმდინარე მოვლენების გამო რისკის წინაშე დგას. Კალაძის ჰერჩინსკიზე თავდასხმის შემდეგ ოცნების დეპუტატების კომენტარებიდან განცდა, რომ იგეგმებოდა ელჩის დაბარებაც, ეს ამდრომდე არ მომხდარა. გვახსოვს, რომ ხელისუფლებამ წლებია უკვე ელჩების დაბარება საგარეოში პარტიული მიზეზებით ერთგვარ ზეწოლის მექანიზმად აქცია. მხოლოდ იმიტომ, რომ გაბედეს ოცნების ანტიდემოკრატიული პოლიტიკის კრიტიკა, საგარეოში იყვნენ ლიეტუვის, ჩეხეთის და ნორვეგიის ელჩები. სახელმწიფოს მიტაცების მკაფიო მაგალითი იყო დანიის ელჩის დაბარება, როდესაც დიპლომატს განმარტებები მხოლოდ იმიტომ მოთხოვეს, რომ სტატიაში ივანიშვილს ოლიგარქი უწოდა.